არჩევნები მიმდინარეობდა კანონის შესაბამისად, შვიდ და წყნარ სიტუაციაში, არ ყოფილა არავითარი ექსესი და დარღვევა, პროცედურულ დარღვევებთან დაკავშირებით შემოსული არის სულ ოლქში ხუთი საჩივარი და ბუნებრივია საოლქო საარჩევნო კომისია კანონით დადგენილ ვადებში ამ საჩივრებზე ვიმჩნევთ. Რა შეეხება სტატისტიკურ ინფორმაციას, სულ ოლქის მასშტაბით მოვიდა 29845 ამომრჩეველი, რაც 94%-ზე მეტია და საკმაოდ მაღალი შედეგია საერთო ამომრჩევლების. Მაჟორიტარების ნაწილში 13-ვე ოლქში, 13-ვე ადგილობრივი მაჟორიტარულ ოლქში წინასწარი შედეგების მიხედვით ლიდერობს ქართული ოცნების მიერ წარდგენილი მაჟორიტარი კანდიდატები და ამ წინასწარი შედეგების მიხედვით დღეის მდგომარეობით მეორე ტური არც ერთ მაჟორიტარულ ოლქში არ დაინიშნება, არ საჭიროებს. რაც შეეხება მერისა და პროპორციულ შედეგებს, მერშიც სამი კანდიდატი იყო. პირველ ადგილზე არის ვასილ გველესიანი, ხმების რაოდენობა არის 15346, რაც 93.9%-ია. ბაქარ ხიჯაკაძის მიღებული ხმების რაოდენობა 10585, 37.2%, და ლაშა ცხადაძე 2511 ხმა 8.8%. ამ წინასწარი შედეგების მიხედვითაც პირველ ტურში იმარჯვებს ქართული ოცნების მიერ წარდგენილი მერობის კანდიდატი. პროპორციულ შედეგებს რაც შეეხება, აქაც პირველ ადგილზე ქართული ოცნება 13972 ხმით, რაც ხმების 48%-ია. მეორე ადგილზე ნაციონალური მოძრაობა 9381 ხმა 32%, და გახარია საქართველოსთვის 2131 ხმა 7%. დანარჩენმა პარტიებმა 3%-იანი ბარიერი ვერ გადალახეს და შესაბამისად უფრო დაბალი შედეგია.